მინისტრთან ერთად დღეს ვესტუმრეთ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა დღის ცენტრს, ორგანიზაცია ანიკას, სადაც ბენეფიციარები მოვინახულეთ, გავეცანით ადგილზე არსებულ სიტუაციას. ზრუნვის სააგენტოსთვის ძირითად და მნიშვნელოვან მიმართულებას პრიორიტეტს წარმოადგენს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების უფლებების დაცვა, მათზე ზრუნვა, ასევე დამოუკიდებელი ცხოვრების ხარისხის გაუმჯობესება და საზოგადოებაში ინტეგრაცია. ის რომ ბატონი მინისტრი ამ დღეს გვესტუმრა, ძალიან ღირებულია თითოეული მონაწილისთვის და ეს გვაძლევს რწმენას, რომ სახელმწიფო ფიქრობს და ცდილობს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანების უფლებები ამ ქვეყანაში იყოს რეალიზებული და კიდევ ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ განვითარებისკენ წავალთ და ძალიან მნიშვნელოვანი ახალი პროექტები დაემატება სოციალურ პროგრამებს.